რატომ ნადგურდება მთავრობის მიერ შექმნილ ფერმებში ბოსტნეული კულტურა გორის რაიონის სოფელ შინდისის მოსახლეობა პრემიერ-მინისტრის ბიზნეს ინტერესებზე საუბრობს და ამბობს, რომ იჯარით აღებული ტერიტორიების უკან მერაბიშვილი დგას. თუმცა იმ ტერიტორიებზე, რომლებიც მთავრობამ შეისყიდა, პომიდრისა და სიმინდის ნაცესები დაზიანებულია. ბოსტნეული კულტურა კი ლპება. ქართლის საინფორმაციო ცენტრმა ადგილობრივების მიერ მითითებული ყველა ტერიტორია და განადგურებული მოსავალი პირადად დაათვალიერა. საუბარია ნაცესებზე, რომლებიც სახელმწიფომ კერძო და იურიდიული პირებისგან იჯარით აიღო და დევნილი ადამიანები დაასაქმა. საზოგადოებრივი არ აგვაქვს საქმე გრესიო. მერაბიშვილის ის არის მიიწვისა მაგალითად. იჯარით აიღო თუ არა აგვაქვს საზოგადოებრივი არ აგვაქვს შინდი სახელმწიფო ტერიტორიები. ძირითადად უფრო დევნილები იყვნენ. დევნილები საიდან? საქმეში. იქიდან თვითონ ამოყავდათ და მიყავდა აღიარება.